Mikhail Saakashvili stratejiya shetsvala da eronul sherigebaze alaparakda. Martveli gundis pasuxi ki asetia. Saakashvili sasjeli unda moixados, misi brzanebit natsameb adamianebsa da ojakhebs bodishi unda moixados da patieba soret madgan unda miigos. Tu isini gons sarmoegebian ან არ დათანხმდებიან იმ შეთავაზებას, რომელიც აქვს პრეზიდენტ სააკაშვილს, მოგვიწევს ბრძოლა. ეს ბრძოლა იქნება უკომპრომისო და მანამ სანამ არ მოიპოვებს ქართველი ხალხი გამარჯვებას. ხვალაც იქნება აქცია, იმის შემდეგაც იქნება და ზოგადად იქნება აუცილებლად იქნება ბრძოლა. ოღონდ კიდევ ამბობ, ეს არ არის ოპოზიციისთვის და ჩვენთვის ასე ვთქვათ რაღაცა იდეა ფიქსი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია პოლიტიკური კრიზისი დასრულდეს, ამ პოლიტიკური კრიზისის დასრულებისთვის ჩვენგან მზაობა არსებობს. ახლა მნიშვნელოვანია ქართულმა ოცნებამ გადმოდგას შემხვედრი ნაბიჯი. შეთავაზება მიღებულია. მე მივაწოდებ დოდო აფრასიძის ტელეფონის ნომერს, მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც თვითონ აღიარა, რომ გასცა ბრძანება ოჯახის განადგურების, დაჭერის კი არა, განადგურების, შეხვდეს, დაელაპარაკოს, მოუხადოს ბოდიში და მიიღოს პატიება. მივაწოდებ ყველა იმ ადამიანის საკონტაქტო ნომერს, რომლებიც მისი ბრძანებით იქნენ მოკლული ქუჩაში თუ ციხეში, ნაწამები გაუპატიურებული, მოუხადოს ყველას ბოდიში, მიიღოს მათგან პატიება. მოიხადოს სასჯელი და მერე ვილაპარაკოთ შერიგებაზე. შერიგების საფუძველი არის, რა თქმა უნდა, სინანული და მონანიება და ჩვენ ამის ვერათვითარ ნიშანწყალს ვერ ხედავთ, ბუნებრივია, განსაკუთრებით სააკაშვილის გამოსვლებში, უფრო მეტიც, ის ძალიან ხშირად იმუქრება ხოლმე. როდესაც დამნაშავე გემოქრება, ასეთ დროს ბუნებრივია შერიგებაზე საუბარი ზედმეტია. რა თქმა უნდა, მათ უნდა გადახედონ საკუთარ დანაშაულებს, უნდა აღიარონ დანაშაულები, მოინანიონ დანაშაულები, მათ შორის ის უმძიმეს კორუფციული დანაშაული, რაზეც ბოლო პროცესზე იყო საუბარი. ასეთ შემთხვევაში თეორიულად, რა თქმა უნდა, დასაშვებია ფიქრი რა იმედები შერიგებაზე, მაგრამ ჩვენ ამის არავითარი იმედი არ გვაქვს, ოპტიმიზმის არავითარი საფუძველი არ გვაქვს. უბრალოდ მათ ბუნებაში არზის არც სინანული და არც მონანიება და მას ისინი ელემენტარულად ვერ შეძლებენ. არსებობს ნაციონალური მოძრაობა და არსებობს გეგმა. დესტაბილიზაცია, რევოლუცია. ახლა რა ამ ვითარებაში ყოველგვარი შერიგებაზე ლაპარაკი არის მლიქნელობა, ერთი მხრივ რო ვიღაცას თავი მოაწონონ და მეორე მხრივ რასაკვირველია რეალური გეგმების რაღაცნაირი შეფუთვის საჭიროება. ასე რომ შერიგება სჭირდება მუშაობა გარკვეულ საკითხებზე და პიროვნული ურთიერთობების აღდგენა, დამყარება და ჩახუტება, ეს არ არის ის რესურსი, რომელიც დღევანდელ პოლიტიკურ სპექტს გააჩნია.